Zugriz municipalitetshi gasutsels konkretuli kharjebi romelis moqvanilia gabjurvaloba sakartvelos mier analizshi es artsdeba imsqvals romelis მისაღებია დაუშვათ დასაქმებული ადამიანების სტიმულირებისათვის თუ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლობა სხვა მუნიციპალიტეტთან შედარებით აღნიშნული ხარჯები ოდნავ მეტია, ეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი გარკვეულწილად თვითონ გეოგრაფიულად და მოსახლეობის მხრივაც და ადმინისტრაციული ერთეულების მხრივაც არის ერთ-ერთი ლიდერი სიდიდის მხრივ. შესაბამისად ხარჯების მეტობა გამოწვეულია ამ გარკვეულწილად სიდიდით.